არის იერუსალიმში ცხრის კარიბჭესთან საბანანი, რომელსაც ქვია ებრაულად ბეთესდა და ხუთი სტოა ჰქონდა. იქ იწვა სიმრავლე უძლურთა, ბრმათა, კოჭლთა, გამხმართა, რომლებიც ელოდნენ წყლის ამოძრავებას, რადგან უფლის ანგელოზი დრო და დრო გადმოდიოდა საბანელში და ამღვრებდა წყალს, და ვინც პირველი ჩავიდოდა წყლის ამღვრევისას იკურნებოდა. პირველი, რაც ჩვენს ყურადღებას იპყრობს, არის უფლის ანგელოზის მრავალგზის გადმოსვლა საბანელზე, რის შემდეგაც ამღვრეული წყალი საკურნებელი თვისებისა ხდებოდა. ამით ის ჭეშმარიტება მტკიცდება, რომ ღმერთის ანგელოზები ზეგავლენას ახდენენ ადამიანთა ცხოვრებას და შეეწევიან უბედურების დროს. საღმრთო წერილი, საყვარელმოძმანო, მრავალ მაგალითს წარმოგვიდგენს, თუ როგორ შეეწევიან და განსაკუთრებულად მფარველობენ ანგელოზები კეთილმსახურ და ღვთისმოშიშ ადამიანებს. მათ გადაარჩინეს ლოთი და მისი სახლეული, როდესაც სოდომიდან გამოიყვანეს ისინი. უფლის ანგელოზმა ცეცხლში დაწვისგან დაიცვა სამი ღრმა ბაბილონის ღუმელში. ანგელოზმა გამოიყვანა მოციქული პეტრე და იხსნა იგი ჰეროდეს ხელით მოკლისგან. აქაც სწორედ ანგელოზთა მიერ ხდება ადამიანთა ფიზიკური განკურნება და ამავდროულად რწმენაში გაძლიერება. და იყო იქ ვიღაც კაცი, რომელიც 38 წელი იყო უძლურებაში. ნახა იგი იესო მწოლიარე და გულის ხმაყო, რომ მრავალი წელი იყო უძლურებაში, და უთხრა მას: გინდა გამოჯამრთელდე. მიუგო მას უძლურმა: ბატონო, კაცი არ ამყავს, რომ როცა აიმღვრევა წყალი, ჩამაგდოს მე საბანელში. უთხრა მას იესო: ადექი, აიღე შენი საწოლი და იარე. გასაოცარი რწმენა აქვს დავრდომილს. 38 წლის ტანჯვამ და განკურნების მცდელობაში წარუმატებლობამ ვერ შეარყია მისი სასოება. მას წამს, იმედი აქვს და იღებს კიდეც იმას, რასაც ითხოვს. მისი მაგალითით უნდა ვსწავლობდეთ ყველა იმ ჭირისა და მწუხარების მოთმინებით გადატანას, რაც თავს დაგვატყდება. რამძიმეც არ უნდა იყოს და რა ხანგრძლივობისაც ჩვენი განსაცდელი, უნდა გჯეროდეს, რომ უფალს შეუძლია შეგვიმსუბუქოს ტანჯვა, თუ კი მისი მტკიცე რწმენა და მოწყალების ურყევი სასოება გვექნება. სამწუხაროდ, ჩვენ ვერ დავიკვეხნით მოთმინებით წარუმატებლობის დროს. უმრავლესობა ჩვენგანი ისეთი სულ მოკლეა, რომ ღვთისადმი სათხოვარი შესრულებაში სულ მცირე დაყონებასაც კი შეუძლია სასოწარკვეთილებამდე მიგვიყვანოს. ამ დროს ჩვენ სხეულით უძლური უდეველზე სუსტნი ვართ. მას მხოლოდ სხეული ჰქონდა მოწყალე მძიმესენი, სული კი სრულიად ჯანსაღი შეენარჩუნებინა. უდიდეს მოთმინებასთან შეერთებული ყველაზე ამაღლებული სათნოებანი, რწმენა და სასოება ზეიმობდა დავრდომილში. და სწორედ ამან გამოიღო ღირსეული ნაყოფი, როცა სხეულებრივი უძლურების სასწაულებრივი განკურნება მოემადლა მას. თვით უფლისქმედება, რომელმაც დავრდომილის განკურნებაში მისადმი უდიდესი მოწყალება გამოავლინა, დამმოძღვრებელია ჩვენთვის. მაცხოვრის მაგალითი, რომელიც ყოველთვის უწვდის დახმარების ხელს შეჭირვებულებს, გვასწავლის, რომ გულმოწყალენი ვიყოთ მოყვასისადმი. ამისკენ აღგუზრავს არამარტო თანალმობის გრძნობა, არამედ საკუთარი კეთილდღეობის სურვილიც. ღვთის სამსჯავროზე არ იქნება გამოვლენილი მოწყალება იმათ მიმართ, ვინც მოწყალე არ იყო მოყვასისადმი ქვეყნიურ ცხოვრებაში. წმინდა მოციქულ იაკობის ეპისტოლეში ვკითხულობთ: მსჯავრი უმოწყალო იქნება მისთვის, ვისთვისაც უცხო იყო გულ მოწყალება. მოწყალება მსჯავრზე უმძლავრესი. ეკითხებოდნენ მას: ვინ არის ის კაცი, ვინც გითხრა შენ, აიღე შენი საწოლი და იარე. ხოლო განკურნებულმა არ იცოდა, ვინ იყო, რადგან იესო მიეფარა ხალხს, რომელიც იყო იმ ადგილას. ამის შემდეგ ნახა იგი იესო ტაძარში და უთხრა: აჰა, გამოჯამრთელდი, ნუღარ სცოდა, რათა რაიმე უარესი არ შეგემთხვეს შენ. მაცხოვრის სიტყვებიდან ჩანს, რომ ჩვენ სნეულებებსა და ცოდვებს შორის ისეთივე მჭიდრო კავშირი არსებობს, როგორიც მიზესსა და შედეგს შორისაა. ვიდრე პირველმა ადამიანებმა ადამმა და ევამ არ შესწოდეს,
მანამდე ისინი სრულიად ჯანმრთელნი იყვნენ, სულითაც და ხორცითაც. როგორც კიდე არღვიეს უფლის მცნება და ურჩობა გამოიჩინეს, უმალვე სალმობა და სნეულება მოჰყვა მათ შეცოდებას. ყველა მძიმე ცოდვას უცილობლად თან სდევს ავადმყოფობა. ცოდვას, როგორც საღვთო ჟულის დარღვევას, უსათუოდ მოყვება ბუნებრივი მწყობრის მოშლა და მისი მუდმივი თანხლების ნეულება და დანჯვა. როცა გვეცოდინება თუ საიდან მოდის ჩვენი სნეულებანი, უფრო დაკვირვებულნი გავხდებით საკუთარი თავის მიმართ და ყოველი ღონით ვეცდებით თავიდან ავიცილოთ ცოდვა, როგორც ჩვენი სხეულებრივი თუ სულიერი სნეულებისა და უძლურების მიზეზი. თავს მოწევნილ სნეულებებში უპირველეს ყოვლისა სულიერი კურნება უნდა ვეძებოთ. ცოდვათაგან განვიწმიდოთ სული და მხოლოდ მაშინ ცოდვების მიტევებასთან ერთად მოგვემადლება სრული გამოჯანსაღება. ჩვენი ცხოვრების ერთი შეხედვით უსაშველოდ მძიმე და უიმედო მდგომარეობაში არამც და არამც არ უნდა ვუთხრათ საკუთარ თავს, რომ იმედი გადაგვეწურა და აღარაფერი გვეშველება. ჩვენი ცხოვრების გამოსწორება აღარ შეიძლება და გარემოება უკიდურეს ღრამდეა მისული. გვაახსოვდეს, რომ როგორი მძიმეც არ უნდა იყოს ჩვენი მდგომარეობა, კი არ უნდა სულ მოკლეობდეთ, ვჭმუნვარებდეთ და სასოს წარვიკვეთდეთ. არამედ მეტად შევიგრძნობდეთ საკუთარ უღირსებას, უძლურებას და აქედან გამომდინარე მით უფრო გულმოდგინედ ლოცულობდეთ უფლის წინაშე და შეწევნას შევთხოვდეთ მას. იგი ხომ ყოლა ძლიერია. ჩვენ არ ვოწყით, როგორ განიკურნება მძიმესნეულება, ინუგეშება, მწუხარება, ან როგორ გამოსწორდება ჩვენი ცხოვრება. მაგრამ თუ ამის ღირსნი ვიქნებით, ყოლა ძლიერი ღმერთი ინებებს თავისი ნების ერთი მცირე მოძრაობით განკურნოს ჩვენი სიმძიმე. ნუგეშისცეს ჩვენს მგლოვარე სულს, მშვიდობით გამოგვიყვანოს მძიმე სიმდგომარეობიდან. მისთვის ხომ არაფერია ძნელი და შეუსრულებელი. და ბოლოს, მაგალითი მაცხოვრის ჩვენისა იესო ქრისტესი, რომელმაც ჩაბადღეს მიჰმადლა კურნება დარდომილს, იმას გვასწავლის, რომ კეთილი საქმეებით უნდა განვიმშვენოთ თავი კვირა დღესა და დღესასწაულებზე. მოვინახულოთ სნეულები, პატიმრები, ნუგეშივცეთ მწუხარეებს, შეძლების მიხედვით შევუმსუბუქოთ ხვედრი და გაჭირვება მოყვას იმის სადიდებლად, ვინაც საკუთარი თავი სრულად გაიღო და ჯვარზე შემოგწირა ჩვენი ცხონებისათვის. ამინ.